გამარჯობა, გამარჯობა. მგონი იწერება, ხო? კაი. მოკლედ, შენ დაგნიშნეს როგორც ამ დაწესებულების, ესე რომ ვთქვათ, მცველი რა. ღამე შენი მიზანია რომ უყურო ამ დაწესებულებას. ძალიან გთხოვ რომ არაფერი არ გააფუჭო, იცი, აქაურობა ძალიან ძვირად დაგვიჯდა ჩვენ და არ გვიღირს რომ დაგვიზიანდეს რამე. ეს შენ კომპანიის ფურცლებში ეწერება. კაი, ახლა მთავარზე გადავიდეთ. მოკლედ, დილით მანდ ყველაფერი წესრიგშია, შენ არ მოდიხარ, სხვა მოდის, მაგრამ ღამე ეს ფიგურები, რასაც შენ ეძახი, ცოტა უცნაურად მოძრაობენ. მათში არის ჩამაგრებული ჩიპი, რომელიც მათ აძლევთ უფლებას, რომ იმოძრაონ. ეს იმიტომ გავაკეთეთ, რომ ჩვენ არ გვინდა დაუპატიჟებელი სტუმრები გვყავდეს. ხო და არ იციან მათ კარგად დახვედრა და მოკლედ რომ გითხრა, მოდი კამერას თვალი გადაავლე. გადაავლე თვალი კარებს, რომ რამე არ მოვიდეს ფიგურა და დანარჩენს მიეხედება. კაი, აბა მიდი შენ იცი ახლა სხვაგან უნდა დავრეკო და თუ რამე მოხდა გადმომირეკე.